შემოგვიერთა უკვე დათია ჩაფიჩაძე. ველით მისგან სიახლეებს COVID-19 სამკურნალო პრეპარატთან დაკავშირებით, რომლის პირველი პარტია საქართველოში თვარსდები მარტის ბოლოს ჩამოვიდა. მედიკამენტით მკურნალობა შესაბამისი პროტოკოლის მიხედვით მსუბუქი და საშუალო სიმძიმის პაციენტებში უნდა მოხდეს, ვისაც პროგნოზირებული დამძიმების მაღალი რისკი აქვს. როგორც არის მაგალითად ქრონიკული დაავადების მქონე პირები, ხანდაზმულები და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენი გუნდი დაინტერესდა, როგორ მიდის ამ მედიკამენტით მკურნალობა, იყენებენ თუ არა მას პაციენტებში და ზოგადად რა იციან ექიმებმა მეტი ამ მედიკამენტის შესახებ. კიდევ ერთხელ მივესალმები თათია ჩაფიჩაძეს და ის გააგრძელებს საუბარს საქმენი დილის ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს თემა კონკრეტული შემთხვევის გამო მოვიკითხეთ. კერძოდ, ერთ-ერთმა რესპონდენტმა მოგწერა და ასე ხშირად ხდება ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის განეკუთვნებოდა რისკ ჯგუფს და იყო 70 წელს ზემოთ გადაცილებული, ოჯახის ექიმმა მას არ გამოუწერა მედიკამენტი, რომელიც წესით სწორედ ამ პაციენტებისთვის არის განკუთვნილი. როგორც ჩვენ უკვე ახსენე, პროტოკოლის მიხედვით, რომელიც ასევე მარტიდან არსებობს, წამლის დანიშნვა ხდება მსუბუქ და საშუალო სიმძიმის პაციენტებში, რომლებსაც აქვთ ქრონიკული დაავადებები ან არიან ხანდაზმულები. მაგრამ როგორც ირკვევა, რეალობაში ეს ყველაფერი მთლად ასეც არ არის. ჩვენ გუშინ ვესაუბრეთ რამდენიმე ოჯახის ექიმს თბილისში და ბათუმში და უკავშირდით არაერთ კლინიკას, რომლებისგანაც მეცადეთ ბოლო 4 თვის პრაქტიკის გაზიარება, მაგრამ მათი აბსოლუტური უმრავლესობა ამბობდა, რომ ან საერთოდ არ აქვს ინფორმაცია ამ წამლის შესახებ, მათ არ იციან რა შემთხვევაში უნდა გამოწერონ მედიკამენტი და როგორ უნდა მოხდეს მისი მიტანა პაციენტამდე. თუმცა ცხადია, რომ ამაზე კამერის წინ საუბარი არავის. ექიმების მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ მარტის შემდეგ ქვეყანაში მეტნაკლებად სტაბილური სურათია COVID-ის თვალსაზრისით, გართულებების და ინფიცირების მატების ფაქტები ბოლო პერიოდამდე არ ფიქსირდებოდა და ამიტომაც მისი გამოწერა საჭირო არ იყო. დღეისათვის კი წამალზე მოთხოვნა ნელ-ნელა უკვე იზრდება, თუმცა ინფორმაცია საჭიროებს განახლებას და ონლაინ კლინიკის ექიმები გადამზადებას, რათა ზუსტად იცოდნენ, რომელი წამლის პარალელურად არ შეიძლება მისი მიღება და ასეთი გრძელი ჩამონათვალია სხვათა შორის და ასევე რა მახასიათებლების გათვალისწინება უნდა მოხდეს დანიშნვამდე. ცხადია, BMG დაუკავშირდა ჯანდაცვის სამინისტროსაც, სადაც აცხადებენ, რომ შესაბამისი გადამზადება პროგრამაში ჩართულ ყველა ოჯახის ექიმს უკვე გავლილი აქვს და საჭიროების შემთხვევაში წამალს ნიშნავენ, თუმცა რამდენი დაიხარჯა დღემდე ამის შესახებ მონაცემები არ არსებობს, ან უბრალოდ ათვისების ამ დროისთვის ძალიან დაბალი მაჩვენებლის გამო ჩვენ ეს ინფორმაცია არ გაგვიზიარეს. ხო, არ გაზიარება არ მიკვირს, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო კვირეების განმავლობაში ვირუსის მაჩვენებლები იზრდება, სავარაუდოა, რომ წამლის საჭიროებაც გაიზრდება. რამდენად ხელმისაწვდომია, მოდი ესე დავსვათ კითხვა, წამალი ქვეყნის მასშტაბით, ანუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, რეგიონებში და როგორ ხდება მისი მიწოდება პაციენტებისთვის? ხო, აი სწორედ ეს ინფორმაცია მინდოდა, რომ მაყურებლებისთვის გამეზიარებინა, რადგან აშკარად ინფორმაციის დეფიციტია ყველა დონეზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ წამალი აფთიაქებში არ იყიდება და არც უახლოეს პერიოდში ამ მსგავსი რამ დაგეგმილი. მედიკამენტს ნიშნავს მხოლოდ ონლაინ კლინიკის ოჯახის ექიმი. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, შესყიდული პაქსლოვიდის 6600 კოლოფიანი მარაგი განთავსებულია დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის საცავში. 3400 კოლოფი კი განაწილებულია ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა დაწესებულებებში, სამედიცინო დაწესებულებებში ცხადია. კერძოდ 1000 კოლოფია თბილისში, 500-ი აჭარასა და იმერეთში, სამეგრელო ზემოსვანეთში, კერძოდ რუხსა და ფოთში 200-200 და ასევე 200-200 კოლოფია ქვემო ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, კახეთსა და გურიაში. პრეპარატით მკურნალობა ხდება მხოლოდ 5 დღის განმავლობაში, თითოეულ ჯერზე ხდება ერთი დოზისათვის განკუთვნილი 3 ტაბლეტის მიღება ერთდროულად. მისი გამოყენება შესაძლებელია მხოლოდ ვირუსის დადასტურებიდან საწყის ეტაპზე, მაშინ როცა რეალურად ის ღუდავს ვირუსის გამრავლებას და 90%-მდე ამცირებს ჰოსპიტალიზაციის რისკს. სწორედ ამ ნაწილში არსებულ ხარვეზებზე საუბრობდნენ ასევე გუშინ ჩვენთან ექიმები. არსებული ტესტირების მექანიზმით პირველი უფასო სწრაფი ტესტის გაკეთების შემდეგ მოგეხსენებათ, რომ გადამოწმება ხდება 72 საათის შემდეგ. რეალური COVID-ის დადასტურება ხდება სიმპტომებიდან დაახლოებით მე-5 დღეს, როცა წამლის მიღება უკვე დაგვიანებულია და ესეც ხდება ერთ-ერთი შემოფერხებელი მისი გამოყენების თვალსაზრისით და ამის გათვალისწინებაც ალბათ მნიშვნელოვანი იქნება სამომავლოდ. რაც შეეხება მის დისტრიბუციას, ამას სამინისტრო შესაბამისი ქვედანაყოფის საშუალებით უზრუნველყოფს, კერძოდ ონლაინ კლინიკის ოჯახის ექიმი, რომელიც ჩათვლის საჭიროდ, რომ პაციენტმა მედიკამენტი უნდა მიიღოს, ინფორმაციას იმ სტრუქტურას გადასცემს, რომელიც უკვე პაციენტთან წამლის მიტანას უზრუნველყოფს. ანუ პაციენტს არასადმე მისვლა ამისთვის არ სჭირდება და მიწოდება ხდება ამ შემთხვევაში ბინასე. გავიგე. თათია, თუ არსებობს ჩამონათვალი, რა შემთხვევაში არ შეიძლება
არ შეიძლება აი ამ წამლის გამოყენება. კი, ცხადია, გამონაკლისები ამ შემთხვევაშიც არსებობს, ისევე როგორც იყო ვაქცინასთან მიმართებით. წამლის მიღება არ შეიძლება თუ ალერგიული ხარ წამლის რომელიმე ინგრედიენტის მიმართ. მედიკამენტები სიამ განსაზრულია და ამ ნაწილშიც დახმარებას გაგიწევენ ოჯახის ექიმები, რომლებიც ამ ეტაპზე ამხრივ განაგრძელებულ და ტრენინგებასაც საჭიროებენ, როგორც ვითხარი ძალიან ვრცელია ეს ჩამონათვალი, რაზე რა გავლენა შეიძლება ქონდეს და ასევე არ შეიძლება თუ გაქვთ ღვიძლის ან თირკმელის მძიმე დაავადება, პაქსლოვიდი არ ინიშნება ასევე ბავშვებსა და 12 წლამდე მოზარდებში, ისევე როგორც ის არ არის რეკომენდირებული ორსულობის დრო, რადგან ყველა ზემოთხსენებულ შემთხვევაში შესწავლილი არ არის ამ დროისთვის, რა უკუ გავლენა შეიძლება ქონდეს მას. COVID-19 სამკურნალო მედიკამენტი აქვე გეტყვით, რომ კომპანია ფაიზერმა შექმნა, პაქსლოვიდი აღიარებულია როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სურსათისა და წამლის სააგენტოს, ასევე ევროპის წამლის სააგენტოს მიმართ და პრეპარატი უკვე ფართოდ გამოიყენება როგორც ამერიკაში, ასევე ევროპის ქვეყნებში. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, მადლობა ორთავე თათიას.